ასეთ ღირსების უფლებაში კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები ამ თემასთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება და პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაციები 11 საათზე შერატონ მეტეხი პალასში კონფერენციას გამართავენ. კონფერენციაზე ორგანიზაციები ახალი სამთავრობო გუნდის მიერ ინიცირებულ რეფორმებს განიხილავენ და შეაფასებენ. შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილის დაესწრება. მოკლე მოხსენებით წარდგებიან ასევე ხელისუფლების სამეურვე შტოსა და საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები. ღონისძიება სინქრონული ქართული-ინგლისური თარგმანით წარიმართება.